დაფელი რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა მოწყენილი ხარ რა ეხა? მოწყენილი არი. აი მაინც მაინც. რა ვიცი ამანი უკვე. სოფელი მომენატრა ჩემი სახლი მომენატრა მშობლები რამე ხანი არ მინახია რა. მე რა უნდა იქ ჩასვლა? რა თარაფერი არა აი. ხან მეზარება ხან ისახანო. ურაულა რატომა მაგაზა ნახვარი გოგო დავე ვაგზალზე დავშევით მაგარებს 2 საათი იგვიკნები და თუ მოგეწურა დარჩები ქასა მომდომთ რა დარჩენის რა გითხრა მაგრამ 1 2 3 თუ კი გაიცეინა და ადამიანის აი ჯიგარი ხარ ო ეგრე არ ჯობია ო რა кай მომისმინე ბედულათები რა წამოვლე ხა თხოვა და წამოვლე ალეკავა ალეკა ალეკო რანი გამიძო სადარი ხა აუ ა მოდირა წავიდე სოფელში ზიოსთან რა სოფელში წავიდე ჩემთან სოფელში ოსიაუში? რატო? რატო მიდო? აი, გავიშენოთ ისე არ შეიძლება, ჰა? მე სტუმრე იძმაო. რა დამჭერ ხარ აბი, სირისტიან ქალაქში არ გინა წונה, სულთა ეხ მაინც გადაყალაბან მიდო. თან მაინც დამაინც დაკავებული ხო არ ხარ ახლა თეატრში? ჰა, ისე მართლა 1 ევროზე კიცალია, ხო იცი? ო, არა. თან თვალს ხალს დაალევინებდა კაცი, ჰა? აუ, ჯიგარი ხარ მიდო, ე. ამარა, მარა, ბიჭო, არა, მერე იმ მუტრუკს აქ მარტო ხო არ დავტოვე სახლში. ამ მოატრიალებს, ამ მიოხრებს სახლს, ხო ვიცი? შანსასაც უთხეთ და ისიც წამოვიდეს. ხო, რა, რა პრობლემა არის მართლა. აუ, კაი იდეა ისე მართლა. რა კაცი დაისვენებდა რა. არა, რა გადაღლილი ვარ ბიჭო, ერთად დასვენება მიხდება. ესე მეც მაგარი გადაღლილი ვარ, ვინც არ მაწყენდა დასვენება. მაგრამ ის ის დაღლაია ქალაქო. ნა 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 ნა. ჩამოერთ გულანა გაბრებო. ვენი გემრიელი ბანგი მომედი სადაგან დადა როგორც იქნა როგორც იქნა ჩემოერთგულო მეგობრებო შვებულებაში გავედი ბიჭო რამდენი ხნით ერთი თვით ვა ერთი თვით ბიჭო მდიახაც ერთი თვით და მე გთხოვთ ერთი თვის განმავლობაში რაღაც დავალებებით და უაზრო თხოვნებით შონზოიცკენი, შონზოიცკენი არ შემოძღოთ, მე განცხრომას უნდა მივეცე. აუ, რა კაია, ესე იგი ხვალდაზეკ თავისუფალი ხარ. მე ხვალდაზეკ თავისუფალი ვარ, ანა, მაგრამ კარგი რატომ არის ვერ ხოდე? მე გეტყვი განაცვალე. ჩვენ ვაპირებთ ამ ვიკენდის გადარებას ვიოსთან სოფელში. და ხომ არ შემოგვიერდებ? რა, რა დროს გავაკარებთ? კონაიაზერია. შესანიშნავია, გადასარევია. რაჯობია სოფელში სუფთა ჰაერზე ყოფნას. ჩიტების ჭიკჭიკს და რაც მთავარია, რაც მთავარია. ეკოლოგიურად სუფთა საკვები. ნა. ესე იმივდივარ და რა, кайა ბიჭო, ესე. ოღონდ ერთი პირობა მოგს. ერთი პირობა მოგს. რა პირო? ეხა არ დამიწყო ძმაო იქ რო ჩავალ, შეშა დახერხე, ნახირს თივა დაუყარდი და რაღაც ეგრის სოფლური რაღაცები. რა რა ხვენია შონზე ეხლა, მაგით შეგაწუხებ ბიჭო ეხლა, სტუმარგაცა ხა. სულები. დე ბიჭო, ბოჭკინა და ღვინო ჩამოგასხამე ვინო ძმაო. გოგანო, არა, მე არ ჩამოასხამ ბოჭკიდან ღვინო. აი, აი. აი, მე მოგეხმარებ. ალეკო მომეხმარება და ეგ არის. აი, ღვინო. ესე იგი მივდივართ ამ საღამოს, არა? მივდივართ, რა თქმა უნდა, მაგრამ გზაში რომ არ მოგშივდეს? ხო. ამისათვის საჭიროა ვესტომ რო ტომ კრუსთან მას საჭმელი შეუჭამოთ. ბარში ჩამგო, თანაც ბარში ჩამგო. რეგეია, რეგეი. აბა ზისხედა გაზო მომძადი დამძადი დამძადი რას მიირჩევ ხე შემოგეველეთ რა რა ვიღო რამე ისეთი ვაჭამე რო არ მოგწამოს თორე სამგზავრო არ ისტორია და ფენია შემოგარგო ისეთი კაი საჭმელები მაქვს თან ჩემი გაკეთებულია პირადად მზარეული გოუჩიშებულებაში ერთი გვერდით რა იყო მე იცავე რა იყო ეჭიდებარება ჩემ გაკეთებულ საჭმელებში თუ გინდა მე გამსინჯა პირველ აი აი ბიჭო ისე დიდი ხანი რა გარ მოგვიწევს ჭამა და აუჩეთ მაშინ ისე სადმე დიხართ ჩემო ძიფასება თუ საიდუმლო არ არის რა თქმა უნდა არა რატოა საიდუმლო ჩერთან ვიდიოთ სოფელში პატარა ხარ დავისვენებ და ჩამოვდები ახალ ძალებით და ქალაქში რა ო სოფელი და დასვენება კარგია აი არა ბიჭო ხო წამოი თუ გინაშეთ ხა ე საცალია ჩემოზვიო დასასვენებლად ვერ ახედავ რამხელა საქმე ვარ გაგანა ჩაბარებული რამხელა გაწამაწიაში ვარ ე ვინმე დამასვენებს ერთი კვირა აი ქე იქნება ხო იჩე ბიჭო შენ რაღაც დიდი ხანია გახარად და ხوار წახვიდოდი ხوار მოგვიტანდი საჭმელს რაც გვინდა ამწუჩი ბანან ამწუჩი ბიჭო რამე ხომ არ დაგველია ე უფრო ხალისია ოე გახსონა ბატონო სასველიც წამოიღე დროზე აი რა გვინდა სასველი რა გვინდა
აიღო მძავრობა არ დავლოცოთ არ შეიძლება. ვე გახსონა ვიდრე რამე გასხოვებული გამოაყოლე. გასხოვებული კაია. აბატონო სტაკნები გამომარდო ბიჭო. სასმელი და აბატონო განსხოვებული. რა ბიჭო ეს რა განსხოვებულია? მედი ჩამოიღე თაროზე რო კიდეს ლურჯი. მედი. რა? დაიღეს. გასლაპარაკო ბიჭო, იმით დალევა რა ვაშელებ. მედი ის მომკლავს უფრო იმას რა ვერ მოუვიდეს. ვიდა. აიღო რა არის მასეთი ბიჭო. რა არის ბატონო და ძირფასია. ორა ეგინება მაინც აი. რა ეგინება და 80 ლარი. აუ არ გვაინტერესებს რა. ეს წაიღე და ის მოგვიტანე. მედი რო. მედი ჩემ. აი ბატონო. როზე ლურჯი. აბატონო, ნახან არის შვით. ჩაკორტულე, ჩაკორტულოზინე. მაშასე ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მე მინდა შემოგთავაზოთ ჩვენი სოფელში წასვლის და დასვენების სადღეგრძელო. კარგი დასვენება, როგორც მოგეხსენებათ, არის მომავალი ნაყოფიერი მუშაობის საზინაო. მართალია. მე ამ სასმის შევსვამ ორიგინალური მეთოდით, რომელსაც ია ნეგატივის მეთოდი და რომელიც მე მოვიგონე. აბა აბა. ო, ჩვენს რომ დავლიოთრო. კი, ყველა, მოიცა. ბაშასე. გაუმარჯოს ჩვენ ვაიმე. რაკენ ბიჭო? დამუმა ბიჭო, დედა რა მიგლა ბიჭო, დამუმა. რა უკრაგ რა უბროს, დედა გამაგდე. ცა დიდა დაწნარდი რამეს მოვიფიქრე. რაც რაღაც მიფიქრე გოგო, გითხარი და არ დაიჯერე. არ შევიდა კვეთვიში და არ გაძღა კიდე ამის მუცელი. რა უკრაგლამე, რა მიფიქრო? ეცა მე რა დაუნდა უკრა? თქვენ გადახეთ ბიზია ის და თქვენ უნდა გადამიხადოთ ფული. არ ვიცი მე. რა თქვაცილ არის შეასრულელი ხوارა? ჰე, დროზე ახლა თუ არო რეკო პოლიციაში არ ვარ. რა პოლიციაში? გვაცალე რაღაცას მოვიფიქერ. რა გინდა ახლა შეგულებები და გამატარებინო თიხეში? ფული რამდენი გვაქვს? 40 ლარი გვაქვს, მაგრამ არც ამაზე არ გვეყოფა და ვეღარ სოფელში ვეღარ წავა. აა, ბიჭო, გამოესვა ჩემოცნებებსა წელი ეგრე. აი, ზვიო, სხვა დროს წავიდე სოფელში, რა მოგივიდა? მომისმინე. 40 ლარი გვაქვს, 40 ლარს ეხლა გადაგიხდი და დანარჩეს რამდენიმე დღეში. გე ბიძია, სულელები ხო არ ახარ? სასმის ბუს არ იხდი, კაცო. ვინ არიან ესე? აუქნა. აუ, და აუნა, აუნა, აუნა. მე ფული არ მაქვს, რა. მე რა მაქვს? არა მაქვს. ბიცა, მე მეფიქრე რა წადა გეტყვი თუ გინდათ. გვითხარი. მე მეცი ჯერის 40 ლარი. აა 40 ლარი. ხო დაჭა, ჩემი ვალი კიდე 60 ლარი. ო, დაგჭა. ხო და ბატონო, ორი დღე იმუშავე დაქანა ბარში, თქვენ. მე კიდე ვისვენებ. აწას. აბა, დაგანტრევ ძლებში. აჰა, დორო რეკა პოლიციაში ცოდე. აა, დონკრუ. აი, რა პოლიცია, ის მილიცია, დაწნარდი. შენსო შენს დაწნარდი, აიო, რა მოგივიდა? ხო ხედავ, სხვა გამოსავალი არ არის. ბიჭო, თან 60 ლარი ორ დღეში ცოტა არ არის, ჰა? აა, აი თანახმოვარ, რა უნდა გავაკეთო თქვენ? საქმიზეთი რა არის, შენ შემოგევლე. მამისმინეთ ახლა საჭმლის კეთება ვინ იცის? მე ვიცი, ოღონდ მარტო სალატები. აუ, მე ვიცი. ძვადი შეწვა ვიცი, კაკობილი შეწვა ვიცი, კაკეკის გაკეთება ვიცი, პიურესაც დაგიმზადებიზე რა. და ჩემო კარგო შენ იქნები ზარეულად სამზარეულოში. მადლობა. მე რა ვქნა? შენ ჩემო კარგო, მე რა ვარ ციცის კრიპკაზე უკრავ ხოლმე? დია. ხო და кайბარი, ახლა ცოცხალი მუსიკის გარშე საგინახია შენ. შენ დოკროს კიპკაზე. აბა, ასე მინდა მე. ასე. აბა, აბა რა. кайა, მე მიმტანი ვიყო. ბუჟი, რა ის მიმტანი უნდა იყოს ბიჭო შენ? შეხო და აფთხო კლიენტს. მიმტანი უნდა იყოს მაღალი, სიმპათიური, ცოტა მსუქანი და ქალაქურად უნდა მეტყველებდეს ნორმალურად, სიმონ. აა, გასაგებია, შონზო იქნება მიმტანი, მაგრამ მე რა ვაკეთე? შენ დადგები ჩემო კარგო ბარში ბარმენად. შონზო, გადმოგცემ შეკვეთას, შენ გადაცემ ალეკოს. მე ალეკო გამზადებულს გადმოგცემ შენ. მე. შენ გადაცემ შონზოს და ასტავად. აი, კაი, ეხლა როდის უნდა დავიწყოთ? რაც მალე დავიწყეთ, მალე მორჩები. არა, შენ შემოგევლე. არა, მე თქვენი ისე რა ვაგანიშობ, აგარა სამუშაოდ მე თუ არ შემოგამოწვეთ, პატარა ასე რა ვაიქლება. ეხლა მომისმინეთ ასე დავიწყოთ. მე ვიქნები კლიენტი, თქვენ იქნებით მომსახურე პერსონალი და ნახოთ. აბა. ოპა! გახსონ? რა იყო?
შონზო, უცოდას დილობიანად, გენაცვალეს დილობიანად. აბა? რაგნებავთ ბატონო. გახსოვ, ერთი არაყი თუ შეიძლება რა. რა არის ბიჭო ეს რა? რა ბიჭო? გახსოვ, გახსოვ, მომისმინე, კლიენტ სიგდა პრავ, ჩემო კარგო, კლიენტ სიგდა პრავ. გასაგები. რას მიირთმევთ ბატონო? რას მიირთმევთ, ჩემო გენაცვალე და ორი მწვანე. არა, არა, ერთი. არა, არა, ორი, ორი. არა, ისე, არა, ერთი ჯობია, ერთი. ანდა იყოს ორი, იყოს, იყოს ორი. ესე იგი ერთი მწვანე. არა, არა, ორი. ორი, ერთი. ერთი, ორი. ორი, ერთი, ერთი. ერთი, ერთი, ერთი იყოს. ზვიო, ერთი მწვანე. ეს მწვანე. ჰეი, ერთი მწვანე დაიხახვიდა. ატუ ციგნება, ჯიგარო, არ მოიჭირო. რა მომაწეს, გენაცვალე, რა მომაწეს? ო, ჩიტკა. ვალესაჩკა, მოდი ერთი ჩემო გენაცვალე დაგერ, ერთად დაუკრათ რა. ესე არა, ბიჭო. გახსოვ, გახსოვ, მომისმინე ჩემო გენაცვალე, კლიენტ სიგდა პრავ. ბატონო, არ ესმის ყრუა. დედა რას მელაპარაკებით? აბა, წამოვიდა ხელხელი მწვანე, აბა გიგრებო, აბა, აბა, აბა. ჩვენო, ერთი მწვანე მეორე მაგინაზე. მე მაგია. ერთი მწვადი ხახვით. შოუზო რა არის ეს? მე გითხარით ორი მწვადი. აი კიდე ერთია. ერთი მითხარ. შოუზო, დაგაგოი. მე გითხარით ორი, ორი, ერთი. შოუზო, ორი გითხარი, ორი. ერთი, ორი, ერთი. ორი გითხარი გასიებულო მუტრუკო ორი. ე ბიჭო წესი ერა წესი. მოისინე შოუ კლიენტი სიგდა პრავ. სიგდა პრავ კი არა. ესე იგი ორი თებში ყველი დედა. 40 ლარი. ასე. 14 ჩაიჭიკა 54 ლარი. 4 ვაი დედა ვაი აფა აფა 62 ლარი. ხო, რა და ხო, 1 კბი. ვაი, 100 ლარი. ესე იგი, რა გამოვიდა ჩემო შონს? მოგიწია ერთი თვე უფასოდ მუშაობა. ოღონ სამზარეულოში. რა არ გინდა ხო ჩვენ მილიცია და პოლიცია? შენ დაწნავდი ბიჭო, რა მოგივიდა? ხომ არა გაცული სხვა გამოსავალი? მოიცა დონკულს, არ გინდა რა პოლიცია და მილიცია რა? შოუზო დაწნავდი შენ, რა მოგივიდა? ხომ ხედავ სხვა გამოსავალი არა გვაქვს კაცო? ამ 60 ლარი არ არის ცოტა, ჰა? ძიო. ბიჭო, თან 60 ლარი არ არის ცოტა ორდეში. ოკეი. რა, იმუშავებდა კაცი, ა? აი, ყავდა მუშაობას კაცი. აი, თანახმარ ჯიგარო, რა უნდა გავაკეთო? ვითარ. საქმეზეთი რა არის შეჭემო? საქმეებია იმდენი, ვერ დათო. აი, ხანდა შოუ.